Mogę sam lubić. Kalendar videošičujem galokete od personages, sekrilis, implementacijas. Anu, rodis, kteba personage. Vyra lekši modi galoketot, sekrilis ragaca animacija. Upro efektori ikniba. Onišnit playeri. Čamušalo title, čam pran. Čekno tahali galibi. Ese ki tavarkot tes. Ramohtes tesis tros. Quad personaggi ragaz amobrundesta cazitendes. Sei. Tapir. Sto mi ate milicamse. Body. Ani tundets. Jara čau krot. Ta body modi amuatrivalot. Aes. თავიც ეს ბანახოთ რა გამოვიდა. ეს არის სიკვდილის ანიმაცია, ამოტრიალება, მაგრამ თავიდანვე ჩაუკროთ იარაღი. ესე იგი, მოდით ახლა გავაცვლოთ სპრაიტები. ესე გვჭირდება ბოდი, ჰედი. გადავდივართ ან თუნდაც პირველივე ფრეიმზე გავაწეთლოთ. აი ეს. ესე იგი რაღაცაზე დავეცემით ან დაგვეჯახება მიან გვესრის. აი ამანი, აი ეს ანიმაცია ჩაერთვება. მოდით ოდნავ ზემოთაც ავწიოთ და ჩამოაგდოთ, ესე იგი. მეათე წამზე. მოდი და ჰედი აიციოს და თავი ჩამოვიდა, ტანიც ჩამოვიციოთ. ესე იგი, აბა ნახოთ რა მოხდა. გონი კარგია. გადავდივართ ანიმატორში, ის დავასეივოთ. ეხლა ივიცეთ, გადავდივართ ანიმატორში. Window animator და ხედავთ რომ ახალი ანიმაცია გაგვიჩნდა. ანიმაციის ბოქსი ეს არის სიკვდილი, მაგრამ სიკვდილი არ არის მიმული არც ერთ პირობასთან და არც ერთი პირობით არ არის მიმული. ჩვენ შეგვიძლია ასეთი ლოგიკა ჩაგვაყალიბოთ. ჩვენ კვდებით თამაში ნებისმიერ დროს. კიდე დავდიოდით, კიდე ხტებოდით, კიდე დავრობოდით. ამიტომ არსებობს ესეთი ჩაშენებული ლოგიკა any state. ანუ ჩვენ იმისათვის რომ აქ თუ ბევრი სტეიტი გვექნება და ყველა სტეიტიდან ის რის გამო არ დაგჭირდეს და არ დამახინჯდეს ჩვენი ანიმატორის ვიზუალი, ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ერთი მარტივი ოპერა ის რის გამით, ანუ any state des ზე გავაბოთ ანიმაციის გადასვლის პირობა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი სტეიტიდან რაც კი გვაქვს თამაში და რაც კი შეიძლება ჰქონდეს, ეს იქნება აიდლე ჯამპი, რანი ან ნებისმიერი სხვა, რამდენიც არ უნდა იყოს, ყველა და სადაც არ უნდა იყოს გადმოვალ დესში. მაგრამ რა პირობით გადმოვალთ? ეს არის ახალი პირობა, იყოს ტრიგერი და დავარქვათ დეს. ამიტომ შევდივართ, ნიშნავთ any states და any state-დან დესში გადასვლას და უბრალოდ ვამატებთ ერთ პირობას, ეს არის დეს. ანუ ნებისმიერ მდგომარეობაში, როგორც სადაც არ უნდა ვიყოთ ანიმაციაში, როგორც მოგვდებით, ეგრევე ჩაერთვება დეს ანიმაცია და დარჩება ამ დეს ანიმაციაში. ჩვენ შეგვიძლია აქედან სადმე გავუშვათ პირობა, მაგრამ არ გჭირდება, რადგან უბრალოდ რომ მოგვდებით, უნდა დარჩეთ, ესე ვთქვათ, ამ ანიმაციაში. მოდით გავაკეთოთ პირველი ინტერაქცია გარემოსთან. და პირველი ინტერაქცია გარემოსთან იქნება, ვთქვათ, რაღაც ლავა, ლავაზე ან დაბკოლებელ ობიექტზე დავეცეთ და მოკვეთ. მოდით ეს ჩვენი პირველი გრაუნდი ოდნავ ჩავასწოროთ. შევიტანოთ მასში რაღაც ცვლილებები, მაგალითად შუა ტანის სპრაიტები ჩავასწოროთ და ის იყოს ლავა, ლავის ობიექტები. თქვათ მაგ ადგილას თუ მოედით, მოგვდებით, მაგრამ საჭირო არის ასევე გადავაკეთოთ ჩვენი კოლაიდერი.
Yes. Şey bizle gidiyor. Tavada 30 box kolay dedi. Şimdi giy. Zaten ideşek misliya. Congratulat Romelim Yayam Objects Megalitat. I am parent crouchish, ignit, romelimi objects, congratulat, ki laus objects, I am agatetam objects, tau de terti kolay deri, uba shignit, chad gnuli kolay deri, romelit ikinima salge, kalitat ay eset kolay deri, da es hos lauas kolay deri. Modit kaushat tamashi, chuan iha, zustat simagaleb gavda, em tukha ertmanit samtum. Modi I am kolay deriz. Editingi gavapet 30 statisi ero da emtkoz. Gadaviyarod. Ese gibi modi çöne hla ese logikis implementatsiya gavapet. Tu çön ayak tavetsit. Ana em lavasi gaviyarod maşin mogudet. Gadaviyarod player action scriptshi. Layer action script-ში ჩვენ გვჭირდება collision-ები. მოდით ტრიგერები ცოტა ხანი ჩავაკომენტაროთ. ჩვენ გვჭირდება კონკრეტულად on collision enter-ი. ესე იგი, on collision enter-ში ახლა როგორ გავარჩიოთ ჩვენ რას დავეჯახეთ? ჩვენ შეიძლება ბევრი დაბრკოლება გქონდეს, მაგრამ რას დავეჯახეთ, როგორ გავარჩიოთ? ჩვენ ვიდეოს პის დასაწყისში, დოკუს დასაწყისში, როდესაც ვიხილავდით Unity Editor-ს, გვქონდა ესეთი game object პარამეტრი, ინსპექტორში ტაგი, ანუ ტაგი ჩვენ შეგვიძლია ობიექტთა ენუმერაციისთვის გამოვიყენოთ, რაღაც უნიკალური ID მივანიჩოთ და შემდეგ ამ ID-თი ისინი გავარჩიოთ ერთმანეთისგან. მოდით ჩვენ შევქმნათ, ესე იგი, სიკვდილის ტაგი, ლავასთვის ან ნებისმიერ დაბრკოლებისთვის, რომელთაც გავარჩიოთ ჩვენ ამ დაბრკოლების ობიექტს. ესე იგი, ჩამოშალოთ ტაგ. აქ არის, როგორც გითხარით, სტანდარტული რაღაც ტაგები Unity-ში შექმნილი და მოდით გავაკეთოთ ასეთი რაღაც add tags, როდესაც ვაწვევით, ჩვენ ხედავთ, რომ თავიდან ლისტის empty, ანუ ცარიელია, ჩვენ საკუთარი ტაგი არ შეგვიქნია. დავაწვევთ პლუს და დავარქვათ this tag. ესე იგი, ბრუნდებით და ნიშნავთ ისეთ ობიექტს, რომლის კოლიზიაში ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ. ანუ თუ ჩვენ რაღაც ობიექტს ვეხევით, ესე იგი იმის ტაგი გვაინტერესებს. რა თქმა უნდა, კოლიზია რომელსაც არ აქვს, იმის ტაგს ვერ გავიგებთ დაჯახებისას და დაჯახებასაც ვერ გავიგებთ. მოვნიშნავთ აი ამ შუა ობიექტს, რომელსაც კოლაიდერი დავადეთ, ჩამოშლით ტაგს და დავაწვევით this tag. ესე იგი, ბრუნდებით კოდში. ჩვენ უკვე ვიცით, რომ გვაქვს ერთი ობიექტი კოლაიდერი this tag-ით. ესე იგი, ბრუნდებით პლეიერის შეჯახების on collision enter-ში და მოდით ამოვიღოთ ეს collision 2-ში არის ის ობიექტი, რომელსაც დავეჯახეთ და მოდით ამოვიღოთ ეს ობიექტი, კონკრეტულად კი მისი ტაგი. ესე იგი, ჯერ მოდი ამოვიღოთ ობიექტი. Game object collider object-ს მივანიჭოთ call 2D, ანუ აი ეს ცვლადი წერტილი game object. ანუ ჩვენ უკვე გვაქვს აი ამ collider collision 2D-ში call 2D სულაცი გვაქვს ყველანაირი ინფორმაცია. კონკრეტულად კი მაგალითად ამოიღეთ game object-ი, როგორც თქვით. მოდით ამოვიღოთ ტაგი, ესე იგი string-ი ტიპის არის ტაგი, string collider object tags, მივანიჭოთ collider object წერტილი tag. ეს ყველა game object-ს აქვს. ესე იგი, ახლა შევამოწმოთ უკვე. თუ collider object tag უდრის I am ჩვენ strings this. უწერია this tag. This tag. ესე იგი, ჩვენ მოგვდით უკვე აი აქ გვაქვს. ეს არის უკვე ჩვენი სიკვდილის ლოგიკა. მოდი ვკვდებით. აი ამ ისში შეგვიძლია დავწეროთ ნებისმიერი იმპლემენტაცია. კონკრეტულად კი ჩვენ გვინდა ანიმაცია,
და ეგრეთ წოდებული respawn-ი, ანუ საიდან დავიწყოთ. Вот გავცოცხლეთ ხელახლა. Модит ჯერ შევამოწმოთ, რომ სწორად მუშაობს. Print test. Desktop player. დაბეჭდოს desktop player. Collision enters. Модит გავუშვათ. ყველაფერს წერია. ასე გქვათ. აი, ესე იგი desktop player. ჩვენ უკვე ლავაზე დავხვდით, ესე იგი უნდა მოკვდეთ. ჩვენ გავიგეთ, როდის ვკვდებით. დავამუშავეთ ის კოლიზია, რომელიც კლავს, ასე ვთქვათ. მოდით კიდევ ერთხელ ჩამოვაყალიბოთ რა გვინდა სიკვდილისას, ესე იგი ჩვენ გვინდა რომ ჩავხტოთ ანიმაცია პირველ რიგში, მოდით ჩავხტოთ ანიმაცია, სიკვდილის ანიმაცია, ანიმატორ set trigger, გავიხსენოთ რომ ჩვენ სიკვდილის ტრიგერი გვაქვს, ეს არის კონკრეტულად კი death, აი ეს სლადი death. აბა ნახოთ რა მოხდება სიკვდილისას. ა ჩაიციკლა ანიმაცია, დაგვავიწყდა ანიმაცია სიკვდილის, ასე ვთქვათ, კლიპის გამორთვა, ანუ არის unity შეიძლება შეძლოს ნებისმიერ ანიმაციის კლიპს, ის არის თავიდან ყოველთვის ლუპი და ჩაიციკლება. ეს ანიმაცია შექმნილა ძალიან ცუდ ადგილას. მოგეთ გადავიტანოთ animation-ში. ესე იგი animation-ში გვაქვს this idle jump. აბა მოდი ნახოთ რა მოხდება. პერსონაჟი მოკვდა. როგორც ხედავთ, კონტროლი ისე მუშაობს, რა თქმა უნდა, ლოგიკა დარჩა, ამიტომ ესეც რომ ავირიდოთ თავიდან. მოდით ჩავკეტოთ input-ი, ასე ვთქვათ, კლავიატურიდან ინფორმაცია აღარ შევიტანოთ, როდესაც მოკვდებით. ამისათვის შემოვიტანოთ ერთი ცვლადი private bool. Dead, უდრის false. და თელია ჩვენი update-ი, სადაც შეგვაქვს, ასე ვთქვათ, ინფორმაციები კლავიატურიდან input საიდანაც შედის, ჩავშოთ აი ამ dead if-ში. If dead უდრის false. ანუ თუ ჩვენ მკვდარი არ ვართ, თუ მკვდარი ვართ, ესე იგი აქ input-ი აღარ გვაინტერესებს. რათა რაღაცა ლოგიკური შედეგები არ მოქვს. ეს ისე collision enter-ში set trigger-ი ანიმაცია და ჩვენი ცვლადის dead ცვლადის გავათვლოთ. ხოთ. როგორც ხედავთ, არც ერთი input-ი აღარ შედის კლავიატურიდან, აღარ ცროლა, აღარაფერი. ახლა ერთი ხო დაგჩენია, გავაკეთოთ respawn. რას ვაკეთებ respawn-ის? ესე იგი respawn-ი თეორიულად რა არის? თამაშის გაშვებისას ვიმახსოვრებ საწყის პოზიციას, ანუ როდესაც პლეიერი დაისპავნა და სადაც დაისპავნა და როდესაც მოკვდებით პლეიერს ვაჩენთ იმ ადგილას. ისე ვისე ვაჩენთ იმ ადგილას. განვახორციელოთ ასეთი ლოგიკა. შემოიღოთ ცვლადი private void. აუ, ცოტა private vector 2 start position. Start position ინიციალიზაციის დროს დავიმახსოვროთ, მივანიჭოთ ჩვენი transform-ის position-ი. ჩვენი transform-ის position-ი და როდესაც მოკვდებით, მოდი რაღაც დროში, თქვათ ერთ წამში, იმისათვის რომ უფრო ეფექტური იყოს ჩვენი სიკვდილის ანიმაცია და ფუნქციონალი, მოდით ერთ წამში გავაკეთოთ player's respawn. მოდით player's respawn-ი გავიტანოთ სად ფუნქციაში. player respawn. და player respawn-ში ვაკეთებთ ასეთ რაღაცას, ცვლად dead false ვაკეთებთ, იმიტომ რომ განვაგრძოთ, ასე ვთქვათ, კლავიატურიდან შეტანა, აი ეს კოდის ეს ნაწილი ამუშავდეს. ვანიჭებთ positions, ვანიჭებთ start positions და კიდევ ერთი რამ რაც უნდა გავითვალისწინოთ, თუ თქვენ გახსოვთ და დაუკვირდით, როდესაც დეს ანიმაციაში გადავდივართ, ვიზუალურად დესი კი მუშაობს, მაგრამ ჩვენ რომ გვინდოდეს დესიდან სადმე დაბრუნება, მაგალითად თუნდაც respawn-ის დროს ისე ფეხსეთ გომის ანიმაცია, ჩვენ აქ გავიჭედებით, იმიტომ რომ დეს არანაირი გადასვლა არ აქვს არსად. მოდით დესის შემდეგ პირველი რაც არის
დღის შემდეგ შეგვიძლოს აიდლ ჩართვა. აიდლის ჩართვა შეგვიძლოს. ამისათვის შემოვიღოთ კიდევ ერთ პარამეტრი, ტრიგერი, ეს იყოს აიდლ. აიდლ სრულდება მაშინ და მხოლოდ მაშინ, როდესაც მოუკვდებით და გვინდა გაცოცხლება. იმისათვის რომ დეს ანიმაციაზე არ გავიჭედოთ. დეს. ერ აიდლ. ჩვენ ტრანზიციას დავავიწროთ, იმიტომ რომ უფრო ეფექტური იყოს ვიზუალურად. ავდით ნახოთ რა მოხდება. და აქ response-ში animator set trigger idle. ჩვენი პერსონაჟი სიკვდილის შემდეგ, თქვათ ერთ წამში, ახლა დავწერთ ამის ფუნქციონალს, ერთ წამში ინფუტს აიღებს ისევ თავის start პოზიციაზე დაბრუნდება და ანიმაციას დადგება დგომის ანიმაციაზე. ახლა როგორ გამოვიძახოთ ეს ფუნქცია ერთ წამში? unity-ში არსებობს ესეთი ფუნქცია invoke. invoke-ს გადაეცემა string-ში მეთოდის სახელი, რომელიც გვინდა გამოვიძახოთ. და შემდეგ გადაეცემა float draw, რამდენ ხანში გვინდა გამოვიძახოთ. თქვათ, ჩვენ ვიძახეთ string-ში გადავეცეთ respawn, აი ეს ფუნქცია, ამ ფუნქციის სახელი და ამ ფუნქციას ვიძახებთ ერთ წამში. მოდით ნახოთ რა მოხდება. მოკვდით და ერთ წამში გავჩდით ზუსტად იმ ადგილას და ისევ ფუნქციონალებს ჩვენი ფუნქციონირებს ჩვენი პერსონაჟი. მოკვდით და გავჩდით. გასასე დღეს ჩვენ შევისწავლეთ პლეს დაჯახების ფუნქციონალი. უფრო ჩაურმავდით და პერსონაჟს დაუწერეთ გაცოცხლების ქცევა. კარგად წანდებოდით.